Cartul iot, neba practica cartul iot, nebi stau judecători, rati eu netam și uliu pasu chips, camis curieri skit, chips, gada ce mi-s bolos, mogesal mă vidbat norati, madlo baro mă nătile obd, gada ce mașii, da tu guis mendit arbi cei chlabatoni Dimitri sau brum da madei și uliis tema zero, mas axo pizzalu și chodrebi da bare mam temit minda, gada mă videm tro minda da tu cuantanat mekit ha, ați al zemeti gavi, dar ați cheli suplebași a cartul iot, neba da dres beurs ca uchita skit, chiar odesat am tema zei chos sau bari, mașii sadi cu acam de cheli suplebar, odesat ori trebuie procuratura am tocat extra de bismut მოთხოვნა გააგრძელა და ასე შემდეგ. Anu, mă interesează ratom dadga dres asem tuave de sakitri, roca, ეს არ არის ახალი, რომ ზურაბადე ისვილი უკრაინის ერთ-ერთი მაღალჩინოსანია ხელისუფლების და ნუ გასაგებია რომ შეხვედრებზე თქვა ახლა ვიხილეთ ასე ევროკავშირის ქვეყნებში. Პირველ რიგში საზოგადოებას მინდა შევახსენო რომ ძიმე დანაშაულებზე არის ჯავრდებული უკვე ბატონი ადეიშვილი და ყველაფერს თავი დავანებოთ მხოლოდ კობა დავითაშვილის გატაცებისა და წამების საქმე და ციხის კადრების საქმე არის საკმარისი იმისთვის რომ თითოეულმა მოქალაქემ იცოდეს რომ ეს არის ძალიან დიდი მასშტაბის კრიმინალი დამნაშავე და ის იყო ერთ-ერთი მთავარი არქიტექტორი დანაშაულებრივი სისტემის ასას ნაციონალური მოძრაობა ჩვენს ქვეყანაში ქმნიდა და ჩვენი მოქალაქეების წინააღმდეგ იყენებდა ამას იმიტომ გავუსვიხავ ზედა დღეს თითქოს ვიღაცება იკადრეს და გაბედეს იმისაუბარიო თითქოს ის დამნაშავე არც იყო და ეს ჩვენ მოვისმინეთ იგივე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებიდან აქ და მათი მხარდამჭერი იგივე არახამიისგან ხო ნუ მათი პოზიცია რომ ქართულ მართლმსაჯულებას არენდობიან სააკაშვილზეც იგივე პოზიცია აქვთ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ამორალური პოზიცია, რაც შეიძლება მათ ჰქონდეთ. Პირველ რიგში მოდი აბა გაბედონ და კობა დავითაშვილის ოჯახის წევრებთან და სწენ და მაშინ ისაუბრონ ვის ენდობიან და ვერ ენდობიან იმ ჭილში ზურაბადეიშვილი იყო თუ არა დამნიშავე. Მოდი აბა ჯერ ეს ქნა. Აი იმ ციხის კადრებში ვინც არის იმ ადამიანების ოჯახებთან მივიდნენ ჯერ და იმათან იმლაპარაკონ რას ენდობიან და რას არ ენდობიან. Ამით ისინი იყო საკუთარ ამორალურ ბუნებას აჩვენებენ ჩვენ საზოგადოებას პირველ რიგში და ეს თუ გონიათ რომ გაუვათ ამაზე ჩვენი ხალხი მათ პასუხს არ გასცემს და ეს პასუხი ძალიან მალე ოქტომბერში არ დადგება მათთვის ძალიან მტკივნეული იქნება. Ძალიან ცდებიან, იმიტომ რომ აი ესეთი პოზიციების გამო არის ზუსტად ის რომ ეს ადამიანები ესე მიექანებიან უცხოში და როგორც ჩანს ეკარის მათი ადგილი. Ამ თემაზე ერთად კითხავ და გადავალ, ანუ 2015 წლიდან აი თქვენი ოპონენტები ამოდენად წესდეს თეონ აკუბარდიას განცხადებას კითხულობ, როდესაც ზურაბადეიშვილი წითელი ცირკულარით აღარ იძებნება, რა გააკეთა ხელისუფლება რომ ცირკულარში დაბრუნებ იყო. Ანუ ეს კითხვა გაუჩნდათ ოპონენტებს, როდესაც დღეს ესეთი განცხადებები კეთდება თქვენი მხრიდან და რას უპასუხებთ? Ამ კითხვის დასმა ძალიან უადგილოა. Პირველ რიგში თითოეული სასამართლო ვერდიქტის შემდეგ ჩვენ მიმართავდით შესაბამის უწყებებს ამასთან დაკავშირებით და ადეიშვილის ზე გვინდოდა რასაკვირველია და ეს სამართლიანობა მოითხოვს ამას, რომ ესეთი მასშტაბის დამნაშავე საჯარო სიხდიდეს ციხეში, როგორც დღეს სააკაშვილი ხდის მაგალითად, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით რომ ადამიანები საკმაოდ ძლიერი მფარველები ხართ. ეს ის ჯგუფია, ვისაც ჩვენ პირობითად გლობალურ ომის პარტიას უწოდებთ და ამ ჯგუფს აქვს საკმაოდ დიდი გავლენები და ისინი საკუთარ აგენტებს მფარველობენ. ესეთი აგენტი იყო სააკაშვილი და ესეთი აგენტი არის ადეიშვილიც. Და სააკაშვილსაც მფარველობდნენ ისინი და ადეიშვილსაც თორეორი ეს მიმართ ძალიან მაღალი მტკიცებულების სტანდარტი თვითონ ზუსტად თითოეული საქმეში, რომელზეც ვერდიქტი გამოიტანა ჩვენმა სასამართლომ, რომ ისინი იყვნენ დამნაშავეები და უფრო მეტიც ისინი ევროპული სასამართლოს მასშტაბითაც დამნაშავეები არიან. Მათ ყველა საქმეს ხო, მაგრამ ბატონო რატი, მაგალითად გერმანიის საელჩომ ხო თქვა, რომ არ არსებობდა სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპებზე დაფუძნებული მიზეზი, რათა ადეიშვილისთვის აეკრძალათ ბუნდესტაგში შესვლა. Ანუ როგორ უნდა მოქცეულიყვნენ პარტნიორები, ესეც რომ ითხრათ და ნამდვილად სხვა თემაზე გადავა. Ისე არის, ამ შემთხვევაში ფაქტი არის ის, რომ ეს გლობალური ომის პარტია საკუთარ აგენტებს ფარავს, საკუთარ აგენტებს ფარველობს და ეს არის მათი პოზიცია და ნაციონალური მოძრაობის ეს ლიდერები რო არიან ერთმეორეს მიყოლები და აგენტები, ანუ ეს რას ნიშნავს? Კიდევ რომ საკუთარი ქვეყნის სამსახურში კი არიყვნენ, უცხო ძალების სამსახურში იყვნენ და არიან დღესაც და მათ ეს არაფერი შეცვლა. Საკუთარი ნებით კი არ მოქმედებენ, თან სხვისი დავალების შემსრულებლები არიან. Თორე ხა ვის გონია რომ სააკაშვილი საკუთარი ნებით შემოვიდა აქ, მაშინაც დავალებას ასრულებდა, როდესაც შემოიპარა. ამიტომ თითოეულმა იმ ადამიანმა უნდა იცოდეს, ვინც მათ ხელს ართმევს ნებისმიერ სიტუაციაში, რაც არ უნდა იყოს ეს, რომ ის ამით კრიმინალის მხარეს დგება და ეს გზავნილი ჩვენ თითოეულ საერთაშორისო პარტნიორს კიდევ
ერთხელ მივაწოდეთ თუ ვინმე მასთან ვთქვათ შეხვედრის დროს იმყოფებოდა. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს შეურაცხყოფს გასაკვირველია ჩვენს მოქალაქეებს იმათ, ვინ საკუთარ თავზე იგზნეს მათი სასტიკი მმართველობის შედეგები და ესეთი ათასობით ოჯახი და 10,000-ობით მოქალაქე არის ჩვენი ქვეყნის და შესაბამისად ესეც არის, როდესაც ჩვენ გლობალური ომის პარტიის არაკეთილ სინდისიერებაზე საუბრობდით განსაკუთრებით საქართველოს მიმართ. Სწორედ ესეც არის ერთ-ერთი ფაქტი და არგუმენტი ამისთვის, რომ ისინი არდიიშვილისნაირ კრიმინალებსაც კი იფარებენ და ესეთი კრიმინალური ბუნების ადამიანების კი მისაღები არის მათთვის. ხოლოდ იმიტომ, რომ ისინი უსიყვარულოდ ოპოზიცია ამბობს, რომ თქვენი ამ მოთხოვნით, თქვენი ამ განცხადებებით ხელისუფლება თითქოს ევროკავშირთან ურთიერთობას ძაბავსო. აი, ევროკავშირთან რო აიგივებენ ამ ყველაფერს, ეგ არის კიდევ უფრო მათი მხრიდან უპასუხისგებლო საქციელი და ჩემ ასაზოგადოებას სწორად იცის, რომ ათაბირელია ამას ერთმანეთთან არაფერი საერთო არ აქვს. ამიტომ აი ამ არგუმენტებში ჩვენი ოპოზიცია ბოლომდე გაშიშვლებულია. იმიტომ რომ მათ უნდა დაიცვან ადეიშვილი, ბოლომდე არ იციან როგორ დაიცვან, უსუსური და უარგუმენტო კითხვებითა და პოზიციებით გამოდიან, მაგრამ ამით ჩანს, რომ მათთვის ადეიშვილი არის მნიშვნელოვანი პერსონა. რატომ არის მნიშვნელოვანი? ამაზე მარტივი პასუხი არის, იმიტომ რომ ერთი ხაზია, ერთი მიზნები და ამოცანები გააჩნიათ მათ და ეს ფაქტობრივად კრებით ნაციონალურ მოძრაობას რო ვამბობთ, ეს ხომ შემთხვევითი არ არის. ეს ხომ მიუთითებს ამას, რომ ადეიშვილის, სააკაშვილის, ყეზერაშვილის ამ კრიმინალების დამცველებად რო გვევლინებიან ხოლმე. ეს ხომ მეტყველებს უბრალოდ მათ კრებით ნაცობაზე და ერთსახოვანობაზე ზუსტად. ამიტომ ეს არის ზუსტად. თუმცა დაბარებული იყო საგარეო საქმეთა სამინისტროში, გერმანიის ელჩი, ევროკავშირის ელჩი, ხვანო ეს რაღაც დიპლომატიურ დონეზეც აპროტესტა. ეს ადამიანი თავის დღევანდელ უკრაინელ თანამშრომლებთან ერთად იმყოფებოდა ოფიციალურ შეხვედრაზე და შესაბამისად ახან ეგ ოფიციალურ შეხვედრაზე იმყოფებოდა, ამიტომ ეს იყო აუცილებელი ჩვენი მხრიდან და მე იმედი მაქვს, რომ აი ამ საუბრების მერე დაფიქრდებია მანამ, ვიდრე საშებს დაუშვებენ ისეთ კრიმინალურ ადამიანზე, როგორიც არის ადეიშვილი, რომელიც დელეგაციაშიც არ უნდა იყოს ის და ვისნაირთადაც არ უნდა იმყოფებოდეს, ამაზე დაფიქრდებია, ვინაიდან ესეთი ადამიანის მიღება ყველასთვის უნდა იყოს სირცხვილი, იმიტომ რომ ის არის მოძალადე მათ შორის ციხეებში, მოქალაქეებზე, ბიზნესზე, მათ შორის პატიმრებზე და ასე შემდეგ. დაბადნორატი, ელოდებით რაიმე ნაბიჯს უკრაინული მხარიდან, ვთქვათ, გადმოცემის ნაწილში ან ასე შემდეგ, იმიტომ რომ ჩვენ ვიხილეთ არახამიანის განცხადებაც, ხელისუფლების შეფასებებიც, მოკლედ ისინი რაღაც ურთიერთობის დასალაგებლად სამი პირობაც ამოაყენეს და თქვენ რა მოლოდინი? გულწრფელად რომ გითხრათ, იმის მოლოდინი არ მაქვს საპირველია, რომ ხვალვი მერდეიშვილის ვთქვათ უკრაინის ტერიტორიიდან საქართველოს გადმოსცემს, მაგრამ იმის იმედი ნამდვილად მაქვს, რომ არც ჯულება იზეინებს და სამართალი იქნება. და ამას რატო ამბობ? ამის კონკრეტული მაგალითი გვაქვს. ხო ჩვენ არ ფიქრობდი და ეს გულწრფელად რო გეკითხათ რამოდენიმე წლის წინ მე მაშინაც გეტყვით, რომ სააკაშვილის გადმოცემის იმედი არ მექნებოდა, მაგრამ დღეს ფაქტი არის, რომ სააკაშვილი სასჯელ სიხდის. შესაბამისად სამართალი აღდგა სააკაშვილის შემთხვევაში, სამართალი აღდგება ადეიშვილის შემთხვევაშიც, კეზერაშვილის შემთხვევაში და ვერც ერთი ეს კრიმინალი და ერთი სინდიკატის სამი სხვადასხვა სახე ქართულ მართლმსაჯულებას ვერ დაემარნენ. დაბატორატი, სააკაშვილზე საუბრობდით და შეიქმნა ახალი პარტია ყოფილი სააკაშვილის გუნდის წევრებისგან. პოლიტიკური ძალები ემზადებიან არჩევნებისთვის, ყველას აქვს მოგების იმედი, ნუ ბუნებრივია ისინი საუბრობენ მოსალოდნელ კოალიციურ მთავრობაზე, ყველა ფიქრობს, რომ ხელისუფლებაში მოდის და გაიმარჯვებს, მაგრამ მაინც როგორ უყურებს, მე ვიცი თქვენი პოზიცია, ანუ მაყურებელმაც, რომ თქვენ საკონსტიტუციო უმრავლესობის მისაღებად ემზადებით, მაგრამ როგორ უყურებს ოცნება პოლიტიკურ ველზე გაჩენილ ახალ მოთამაშეებს? ეს იყო ძალიან დაბალი ხარისხის სატირა და ბუფონა და თამაში თქვენი მაყურებელიც და მე თანხმება, მთელი ამდენი ხნის თვეების მანძილზე აანონსებდნენ, რომ რაღაც პოლიტიკური პარტია უნდა შეექმნათ და საბოლოო ჯამში მინიმარკეტის გახსნის პრეზენტაცია ვიხილეთ, ამას უფრო მოგვაგონებდა ყველაფერი იქ რაც ხდებოდა და შემდეგ უკვე ვითომ ეს ორი ლიდერი ყავთ და ერთი მეორეს ეკიშებოდნენ, საუბარს არაცლიდნენ და ასე შემდეგ და ნუ საზოგადოება იმასაც დაინახადა, რომ სინამდვილეში რაღაც თანაბარი და ერთ ლიდერი კი არა, ბატონყმობასთან უფრო ჰქონდა საქმე, ესეც შაბეჭდილება და დარჩებოდა საზოგადოებას. მეორე მხრივ, ამათ მაინც ერთი დირექტორი ყავთ და ყველა აღიარებს სინამდვილეში ამას. ეს დირექტორი ვინ არის? მიხეილ სააკაშვილი. ამ მე თავმჯდომარეს და პარტიის ზედა სპეციალურად არ ვამბობ, დირექტორს ვამბობ, იმიტომ რომ ამ ადამიანებს ერთმანეთთან აქვთ ესეთი
დამოკიდებულება. Ესენი არიან მსახურები და ის არის ბატონი. Ამიტომ, როდესაც მსახურები აკეთებენ რამე პარტიას, პოლიტიკურ ჯგუფს, ეს არის ფარსი რასაკვირველია სინამდვილეში, იმიტომ რომ იმ ბატონის, იმ დირექტორის მორჩილებაში მყოფი. Ანუ ეთანხმებით სააკაშვილის მოსაზრებას, რომ ისინი კლონები არიან ნაციონალური მოძრაობის? Ცდრარის საკაშვილმა რაც არ უნდა თქვა, საკაშვილის ჩვევია საკუთარი თანაგუნდელების დამცირება და საკაშვილის ესე უყურებს თავის თანაგუნდელებს. Ეს პირველი შემთხვევა ხო არ არის? გავიხსენოთ, აი ვითომ დიდი კოალიცია რო შექმნეს, იქ პარტიებსაც უწოდებდა საკაშვილი, პარტიუკებს უწოდებდა. ეხა პარტიუკები აღარ იხმარა და კლონები თქვა. Ამათ ერთმანეთს რაც არ უნდა დაუძახოთ, ჩვენი საზოგადოება რაც დაარქმევს, ის არის მნიშვნელოვანი. Იმიტომ რომ ამ ადამიანებს ერთმანეთის პატივისცემა სინამდვილეში არასდროს არ ჰქონდათ. Ეს ხო ჩვენ ვიცით. Amas cu ce poveti scădat, pentru că s-a ținut chiar și suplebași cu mașinat, dar pentru că s-a ținut opoziția și are mașinat scădat, am dat ertmai tarogori, iar regiansa ghidamu că de bule bacondat, poveti izda, este ce poveti erti, s-a marcat nișanii naționaluri, odzera obizda, scădia, a cara pe ea și cula, i se vise tiupat, i se mulu damu că de bule bacond, sinaudile și ertmai netisat, nu vreau, vigat sau vigat sa sa cum erti zda, dar nu este vigat sa cum a copilul, am ismurcile, pita și adu esali mati moraluri, pasura da moraluri sahe. Socada, ce s-a dat? Dar în aia de ahali partii ar arsebu, sa sa curvelia. Sinamdule, ce scola e ta naționalului mozraoba. Dar naționalului mozraoba mi-a mai vestit adult, e harogur sa nu dai sa dus, nica guara mi-a rom, me arba naționalului mozraoba. Cu asta, tu dați mi si critica da iscos. E ha eshob bunebri via, dar ia sa curvelia. Tava cu detea sa bobeni sini, la sa bobeni rom, sa arsul iar avis iar gua interese. Rato, imite ro da sa malia. Imite ro mater scheni, iar sa cutari arsul istorie, sa domian, imi sa cutari biografii, tama cops, ar sa cutari arsul se sau ba s-ar gai ceva arătus, dar atunci ca orbia nimitor, matu, uam ravid na nașaulii cea din est, am dat nașaul de zogier, ce s-a bamis pasuhi, arubia, la sa cuelu eliada, tremti armă un an iată, trebuie să-ți romi miețe, ce s-a zbebulo, ba uares da marta od nicio pe canoz, nicio mokala kebs, da mașin pe la nicio zalian, care ca lucru pamito, am crepit național, mă zrobas, ertat ca istulebs, ce ne-am mokala kebs, da mașin pe la politicul, obuscul. Ertic, it hoț mi da, da, ghisuat, tu ești oponent, am zedat, mai strategia, zed, cu el, mudim sau brotrom naționalul mozdrava sau cu sahali strategia am gazure bu pasebze, nu consumari sau brot. Ce am scădat, nu ne privia, ce am studiat și să vihile, e magram. Da, romesari sau rozneri, spiar gegma, am dros naționalul mozdrava, iar m-am adgenat, am studiat scoro, e sari tu, ili rom rozneri, iar arisma tipiar consultant, e magram. Vin țarunda i hos, mă cred, scoaki tu amintea dau sua. Rodesați izni sau broben am gazure bu pasebze, da, am tkice pe drum, am ismogoare bis gzebi, ara, cu scheli suflebas, da, mazi arzurnavs. Rarist cu enii pasuhi, mașini, rasa, ketep ხელი სუფლებამ და პრობლემა როგორც ასეთი გაძურებული პროდუქტის თუ ფასების დგას ხო რაღაც მოსახლეობის დიდ ნაწილში ბუნებრივია და თქო მოიმატა რაღაც ფასება რა საკეთებს ხელი სუფლება ამისთვის კეთილი დღეს ვთქვი რომ როზნერი ნაციონალური მოძრაობის წევლად იქცა და ნამდვილად ესია თუ შეხედათ იმიტომ რომ ეს პიარი თან ისიც ნახოთ რისფონზე თქვა გააქტიურეს ეს ეგრეთ წოდებული პიარ კამპანია რომ LGBT პროპაგანდაზე არისაუბრონ და ამის რაღაც საფრიწონეთ მოიგონესო ფასებზე ილაპარაკონ მუდმივად კიდევ უფრო უხერხულ გამარეობაში ჩააყენა რატო იმიტომ რომ გამოაჩინა მათი დილეტანტიზმი გამოაჩინა მათი პოპულიზმი და გამოაჩინა ასევე ის რომ ისინი ვერ ეგუებიან და ძალიან წინთ ის რომ საქართველოს ეკონომიკურად ვითარდება და დღეს ჩვენ გვაქვს ყველაზე სწრაფად განვითარებადი ეკონომიკა რეგიონში. ეს ყველაფერი ციფრებში არის გამოხატული. ხო, ხა ფასი თუ არის გაზრდილი 10 წლის შემდეგ და 15 წლის შემდეგ, ეს ბნებრივი პროცესია, არა მარტო ქართული ეკონომიკისთვის, არამედ გლობალური ეკონომიკისთვისაც და ეროვნული ეკონომიკებისთვისაც. მაგრამ ამას მნიშვნელოვანი არის, ჩვენ სად ნახოთ, იგივე სიღარიბის პროცენტულობა იკლებს თუ არა, უმუშევრობის პროცენტულობა იკლებს თუ არა, ინვესტიციების ოდენობა იკლებს თუ არა და ბევრი პარამეტრი არის და ჩვენ შეგვიძლია ეკონომიკის გადობა გავზომოთ. Პლუს, როდესაც პანდემიის შემდგომ პერიოდზე არის საუბარი და დღეს საქართველოს, რომელიც უმნიშვნელოვანესი გეოპოლიტიკური, მათ შორის ეკონომიკური პროექტების საკმანძო წერტილი ჩდება ფაქტობრივად ევროპისა და აზიის დამაკავშირებელ უსაფრთხო კვანძად გვევლინება და ეს ჩვენს დათვითას მნიშვნელ და საჭიროებას მნიშვნელოვნად ზრდის, მათ შორის ევროკავშირის და
აზიის ბაზრებს შორის, როგორც დამოკავშირებელი უსაფრთხო კორიდორი, მათ შორის ენერგოგამტარიანობისა და ასე შემდეგ, ეს არის უდიდესი პოტენციალი და საკვირველია, რაც ზუსტად სტაბილურმა განვითარებამ ხოვა. Იმან რომ ქართული ოსნების პირობებში ომი არ ყოფილა ჩვენს ქვეყანაში. Იმან რომ წინ წლამდე ქართული ეკონომიკა ვითარდება, ბიუჯეტი იზრდება. Აი ხა საუბრობდით, დღეს მუშაობდით ამ საკითხებზე, მაგალითად ჩემს თანაგუნდელებთან ერთად, შეზღუდული შეზღუდვის მქონე პირებთან დაკავშირებული სახელმწიფო პროგრამის ერთ-ერთი ბიუჯეტი, რომელიც არის ჩვენ ჩავიბარეთ რეაბილიტაციისა და ბავშვებს პროგრამა, რომელსაც ჰქონდა 10 მილიონი ბიუჯეტი. Დღეს უკვე 70 მილიონზე მეტია. Და ეს არის ის ბიუჯეტი, ის პროგრამები, ერთობა, რომელთაც სხვადასხვა ნახმარე საშუალებები, სხვადასხვა სერვისები ხორციელდება, სხვადასხვა კატეგორიის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებისთვის. Თუ მუდმივად მოლოდინეთ ასეები იყო ამ პროგრამებში, დღეს ესეთი პროგრესი და განვითარება წლიდან წლამდე ვითარდება. ესეა სხვა მიმართულებითაც, სოციალური პაკეტი, სოციალური ამ შემთხვევაში პენსიების გაზრდა და ასე შემდეგ, ინდექსაციით უზრუნველყავთ, როგორ კანონის მიერი არის მისი ყოველწიური ვარდებულება, მისი გაზრდა და ასე შემდეგ. ასე რომ ეს ადამიანები, ვინც საქართველოს ეკონომიკას ისევე ანადგურებდნენ, როგორც ქართულ დემოკრატიას და დღეს აი ამ საკითხებზე საუბრობენ და თანაც ესე არაპროფესიონალურად და დილეტანტურად, ამეთი საკუთარ უმეცრებას ავლენენ მხოლოდ და მხოლოდ. Და ჩვენი ქვეყანა დემოკრატიის თვალსაზრისითაც განვითარდება, ეკონომიკის თვალსაზრისითაც, მაგრამ ისინი ამ განვითარების გზაზე ჩვენს გვერდით არ იქნებიან, ვინაიდან ჩვენი მოქალაქეები მათ პოლიტიკური ველიდან ჩამოშორებას უზრუნველყოფს. Მადლობა ბატონო რატი, რომ პასუხობდით ჩვენს კითხვებს. ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე რატი იონეთამიშვილი გვერდობოდა პირდაპირ ეთერში. ღამის პურიერი ამით დასრულებულია. ჩვენ მომავალ ოთხ შაბათს ტრადიციულად შევხვდებით ისევ 10 საათზე ამარხზე და მიმოვიხილავთ კვირის მნიშვნელოვან პოლიტიკურ მოვლენებს. Მადლობა, რომ გვიყურებთ. ნახვამდის.